Сейчас вода проводит, где слышали, что на днях комиссии будет решать вопрос, кто центральный кружит, кто должна отключить, сколько вода будет, должна распределить как улица. Да, я согласен, что я отключу первую воду. Сейчас мы другой вариант пишем, как обеспечить первую водой. А это другой вариант какой? Другой вариант. Машины будем отвезти, вода цистерн. Цели зимой? Цистерн, да, цели зимой. Если народ раз так хотит, значит я так буду делать. Это касается пастбища? Насчет пастбища я не знаю, что касается. От меня не зависит, потому у меня есть собственный пастбищ, собственная земля. Я тоже мой собственный. Шерхо дракона, чуэн? Борелопис მოსახლეობასთან ერიაში გამოიმართა შეხვედრა. მათ ძირითადი პრობლემური საკითხები დააყენეს. წყლის საკითხი, რომელიც არ ყოფნის სოფელს. ჩვენ დავპირდით, რომ შეიქმნება კომისია, სპეციალისტების დაკომპლექტება და დაახლოებით ორ დღეში შევნენ სოფელში. ჩვენი ინფორმაციით არის უკანონო დაერთებები ცენტრალურ მაგისტრალზე. მოხდება ამ ცენტრალური მაგისტრალის ჩახსნა. Да, ყველა მაცხოვრებელს, ყველა ფერმერი ისარგებლებს ისე, როგორც სარგებლობს ჩვენი მოქალაქეები, ეს იქნება ცენტრალური აუზიდან გამომავალ მილზე მოხდება დაერთება. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ გზით შედარებით მეტი რესურსი შეგვენარჩუნდება, თუმცა პრობლემა ვფიქრობ, რომ ამით არ მოგვარდება, ამიტომ ჩვენ ალტერნატივად დავსახეთ, რომ გაზაფხულზე, როდესაც კლიმატური პირობები მოგვცემს საშუალებას, ალტერნატიული წერიც მოეწყოს იმისთვის, რომ ბორელოფის მოსახლეობის წყლის მომარაგებით უზრუნველყოფის საკითხი მოგვარდეს და გადაწყდეს. ან დამატებითი რესურსები უნდა გამოინახოს. ასევე შეხვედრაზე დაისვა მიწებით საძოვრების საკითხი და მიწების არასაკმარისი რაოდენობის შესახებ პრობლემა და საკითხი. ჩვენ დავპირდით, რომ დაუკავშირდებით ეკონომიკის სამინისტროს, ვთხოვთ, რომ გამოიყოს შესაბამისი კომისია, სადაც ჩართული იქნება როგორც მუნიციპალიტეტის, ასევე გუბერნიის წარმომადგენლები, იქნება შესწავლილი მიწები. Ну, ადამიანები, რომლებიც ფლობენ კანონიერად მიწებს, ეს იქნება იჯარის გზა თუ ეს იქნება საკუთრებით, რა თქმა უნდა, მათ ვერ შევეხებით, მაგრამ თუ არის შემთხვევები, სადაც ხდება უკანონოდ მიწის სარგებლობა, შესაბამისად ამ მიწებზე სახელმწიფო დაამყარებს კონტროლს და ყველას ექნება ამ მიწის სარგებლობის უფლება და არა მხოლოდ რომელიმე პრივილეგირებულ ჯგუფს.